მოკლედ ესე იგი რა ხდება ბიჭებო? ეს არხი გახდა ჩემი ფაქტიურად. ჯენგო მაჩუკა ეს არხი და ამიერიდან მე ვიქნები სტრიმებზე. კულინარიასაც მე შემოგთავაზებთ. არ მოვიწყენთ ერთად. ისე კომენტარებში დაწერეთ აბა თუ იცით ვინ ვარ. არა მგონია იცოდეთ, მაგრამ მაინც მაინტერესებს რა. ისე რომ დააკომენტარეთ. ნახე? აუ. კიდევ მოუწოდე ხახს და დააკომენტარე. აბარა. Короче, старого состава. Видабирман ханинден чагертвет. Видоно вервихтет ра хтеба. Видоно чанчгаровс колафери. Моклет видиоар ткеши ра. Агер Николозия, агер Хедуа. Нанела гагаснот, агер Бучки. Чвени номер 1 фишинги. Дай докш мивдиор цатевзаот ра да зоги итевзаев зоги короче кулинариас михедавс зоги гадеигებს და зоги დაანძრებს ну анкезе ვიძახი რა გაანძრებს დაანძრებს ხო აი араушოს ა მერე ვარ ვიცის ქართული რა შემოგიერთებით ცოტა ხანში მოგლა და ესეთ გზებზე ვართ ცოტა გვიან ჩავდე კამერა, იმიტომ რომ იქეთ დაძაბულობა იყო, აღმა ადგილები იყო და არ მეცალა კამერისთვის რა. მოგეთ აქ ამ ბეჭი გეიწერა სერჩიო. ხო მაგ ამ ბეჭი, კი ამ ბეჭი. ხერა გაძია. ხაი ჩარ დაგვეტაკო მე. Короче, а магар адгилас мивдивар цастау, а айца. Ай цхали нахет, ай акунда витевзаут, ра. Ах, ра магария, ра. Барча адгилзе ро мивард мере даначენი იქ, ра. Э ჩემი ბოშობის ანკესია цастау, ра მითევზუნა დევიჭიროთ დღეს. ჩვენ ჩამოვედით. ჩამოვედ რა, მე აქ ვიყავ. ბიჭები ჩამოვიდნენ, number 1 fishing-ი, გიორგი ხიზანიშვილი, მოკლედ რო ვთქვა, ხიზანა, სათევზაო ჩემთან სტუმრად და მოკლედ ჩამოსული ვართ ფიჩორზე, თევზაობდით, ერთსალი კაი ხორჩილა ყავს და ჭერილი ჯერჯერობით და პახოდოა, პახოდოდელა ხა, ნელელა მოგშივდება ხა და ვიცხებ TikTok-ში. ბატონ نيكოლოზი იქეთ ოსტრის გვიმზადებს. სახში გაკეთებული ტომატით მე აქეთ короче варием ყავს მუჩინჩლავი ორი ცალი და კაროჩ ნელ-ნელა გაჩვენებთ როგორ რას ვაკეთებთ რა ამას პირდაპირ ესე მთლიანად გავახვევთ ალუმინის ქაღალდი ქვია რომ ქართულად მარა ფოლგა არის ჯიგრულად მოკლედ ამას გავამზადებ დავამარილებ შევახურ ფოლგაში და ნაკვერჩხალში შევაგორებ რა ასე რომ ვთქვა გორდაგი გამოხედე მას პინძელო და ჯიგაცღალი მწურია გოგო ღვინო მომიტანა და რა ყოფილა გურია შევხედე და ელდა მეცა და განასადმე ვიჩქარი აგერ ახლოს დაბრძანდიო და გამომიღო და ჯიშკარი შენი გაღიმება ჩემი სიხარულია რა ყოფილა ხაჭაპური მომაწოდა და ღვინო დამალევინა ერთი ისე გამომხედა რო სულიც დამალევინა
Kana martla buino mirua zemmeria gone bai Gogo erti makos nire da mammi sceni schone ba Sceni gari beba, cemi si garulia Rako pila guria Shekhar cemi civi zgaro da cemi guli skuro nali Zgaros bira shamo suli da arga mishvam skuro ali Magam mago zgaro zgalze da upro civi guli jaros Tveti carda malevina da rako pila da guria Sheni gali beba cemi ziharulia Rako pila guria Sheni gali beba cemi ziharulia Rako pila guria У него с гаумаржес ავოცავ ხალხო ბუნებას ძალიან დავი ერთი რამე მიგწევა ყველაზე მეტად რომ ჩამოვდივარ ტყეში აი ძალიან ბევრი ნაგავიყრია და აუ ყველას ვთხოვ ვინც ნახავს რა ვიდეოს მე ნდატიებთ რა ელემენტარული ხო შენ დატი ელემენტარული იმანაც ელემენტარულს ვტიებო რა უჭირსო იძახის მაგრამ ბოლოს გამოდის აი ამდენი და ძალიან ბევრია რა და ხალხო სირცხვილია რა ბუნებას ვაფუჭებთ რა ой რა ბუნებას გამოჭს დაუმოჭს დავლოცოთ ჩვენი საქართველოს ბუნება ნამდვილად დაუფრთხილეთ აი სადაც გინდა მივიდე ყველგან ერთი და იგივე სიტუაცია კრიტიკული მდგომარეობა არა მარტო წყლის პირას მთლიანად სადაც კი ადამიანი მიდის და დაждდება პურშეჯამს თავად დროს გაატარებს იქვე თორე სიმძიმეში როგორია აი ეთყობა რო არა გასაებული ო რა кайია ბიჭო გაუმარჯოს ჩვენ საქართველოს გუნდებას დაუფრთხილდეთ და დაუდოროთ ჩვენ მომავალს სუფთა და შვენიერი ბუნება მარტო ჩვენ ხوار შევჭამთ ახლა ხალხო და აგე ბაძაძლები მოდი სუფა ა სუფა ჩამე მიდი და აი მეორე ნაჭერი იქეთ გადაგიდე იქ ჩამე მიდი აჰა. ცუკასაც ვაჭამოთ ხალხო ცოტა. ცოტა. მდენი ხანია გვიყურებს. როჯი мама, პაპური, კახური, პასტურმა. მარილი, ციცაკა. კარგად ავიჭებ და კარგად ჯგრებო კარგად და აი თუ გაჩერდები კასიზა აი არ მადლობა ვიდნიე და დავა და აი დედალი ეს დედალი ადიგე ეს ეს არ ჯუნგალი ეს დედალი საუკეთესო ჯუნგლერი ჯიშის Uma
გორდოს ყველას საშველ საღიდებელი არ მოგწეს ღმერთმა ამ სიმღერას წერავს ჩვენი ლაშაი ნოდარიეს ბადიში და კიდო ლენცობა ხალხი რომ აიგი ცესხე დილარის მშვენიერი დღისას ნივი ვეფინება გაიდურის მაგარ სუნზე მთელ გურიას ვეღვიძება ხალხი მიდის, ხალხი მოდის, გუმარჯოს ამბობს ყველა, ვის მოწია უთენია გლახათვა რომ ამბობს ნენა. ვოლდელა ძელი, ვოლდელი ვოლდელა, აქეთ გაია ნენა, ვოლდელა ძელა, გაიფშია ყველა. Shishula im tel khalkhshi samits mani kurulebin sha obdne tanasavo musatsevits kargi khomdas damgherodne nanasavo bakhmaro da gomis mtai kurian dasilo ura chokhato uri khwarbeti ma ნებაში შამპურებს შემწვარი ვარიე პოლგაში მითხო გავახვიანო ალუმინის ქარხანაში რომ მე ბოლომდე მისულიყო მზადყოფილიყო ან ჩაი ხარშა ეს ფაქტიურად ეხა რავი სუნს როგრძნობდეთ დედას ვსაო რავი დამბრიდავდით ალბათ უეჩველი ძალიან მაგარი სუნი მაგარი სუნია ძალიან მომზადებენ და იგნორებს. აბანა. ძალიან მარტივია. კახურად, მარილი ციცად. ირეს. აეკრე. და აი ესე უნდა ამას. Вот так и сделал. Ай, хера просто. А вес шенери гамо. А я тоже цаури, хеле су газдрева. Аба уэчвели там. Уф. А ну ис ра цаватале ис царунда металები, ай უნდა და მეტიები აი მენა. ხოცია რა. ნახე ბიჭო. მარინა დიაკლია რა, მარილი მაინც აკლია, იმიტომ რომ არ გევიდოდა რა ბოლოსში და
ამიტომ ჩემი საწებელში ეზე თლიზო უნდა და წაბერგინე ახლა მაგას რომ მისი დოზა მარილი ალო მისი დოზა წიწაყა რო ქონდეს ა პროსტა გასინჯე მარილიც კარგათაა ხან გასმა რული იცის, რული არ პედალინცის ხოშიანად. გაზი მიეცი ჩაჯდები. იასნი, არასდროს. ნენელა. გაგა, გარგა, გაზი არა ყერცი ზე გაყვათ. აი ჩართულია კიდე? კი. ოა, კიდე ხანეულ გეორებით მაგარი თუნი იყო. აი სასწაულ წავედით ხანდან, რა ვიცი. ჩიბო, რა იცი. ცოტა. ბიჭო, მაგარი ძალი ვარ, აი მაგარი არაკი ექნება. ნიკას, ნიკამ გამაყო. თელი დღე კუჯი მდგივა და ძლებს გევიჩერე კუჯი მდგივილი. მაგრამ ისევ ლემი არაკი დუმპუნარი, რამაც კუჯი ამადგია. кай იყო რა. იგებს რა. აბა ჰედა, აბა ჰოთ. ბენ. მაგრა. აქამდე რატო ვიგებს? ბიჭო, დაემშვიდობეთ. Арга, давай ты. Ой, мы там убивают. Опа. Опа, цей вот сюда. О. Тут так делать. Ай. Нахица давдиварт просто. Ау, вау, вау. Ничего не класс. Нахица давдиварт, ра. Камерас гари дарго фими да тас ვერ ვაკონტროლებ კამერა არ გამივარდეს ხელიდან. ნახე დაი ოპა ზანოსი პანოსი ნახე ბიჭო ბიჭო რა შევა ნახე ეს კიდე გამოვედით სამშვიდობო ხო არ კაი დროს მიმოდრიალე ხო კამერა რაც თავარი არა ეთყობოდა ეს ჩემს სახეზე ეთყობოდა იქ სადაც ვიარეთ ნახე აი პროსტა რა აგარო ჯაგვიდება დეირჩობი ოპა ოპა